ابتان გვა ჩვენი და გითხარი ამ. აი ავტომანქანას ნომერია მოხსენილი, ჩვენი უბნის კოორდინატორის ნომერია, გაერთიანებული ოპოზიცია და ნომერის ერთ-ერთ უბანზე არ დამკვირვებლად. შეგვიხსენეს ნომერი, რომ გადაადგილებაში ვიზღუდებით. ზებს გვიკეტავენ, რა ვიცი, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი მას გაგვეჩერა და ასე შემდეგ. აქ დგას 100 კაცი და რო შევეკითხეთ ვინმე ის მოხსენილი, კაცი შვილი არ ხსენს ფაშოს.